Pirvelat Sakartveloshi Turkets Sakartvelos Biznes Forumi ჩვენებურები იმართება ღონისძიების ფარგლებში Sakartveloshi 100-ზე მეტი თურქი მეწარმე პოტენციური ინვესტორი თურქეთის სხვადასხვა რეგიონის სავაჭრო-სამრეწველო პალატის წევრები სასოფლო-სამეურნეო კვების მსუბუქი მრეწველობისა და ტურიზმისა და სხვა სფეროს წარმომადგენლები ჩამოვიდნენ. Forumis amgvari mashtaburoba natlat asakhavs im sruliat gansakutrebul megobrul da strategiul urtiertobebs romelits or sakhmelnikos sakartvelos da turketis respublikas akt khels sheubuchqobt aseti shekhvedrebis sistematiur chatarebas rats chven tanamemamulebs mtel soplioshi daekhmareba or mkhrevi urtiert sasargeblo da saintereso proyektebis gansakhortsielebulat akhali sivrtseebis akhali shesadzleblobebis gamovlenasa da kveqnis sasiketot atvis ჩვენ შორის არსებული სავაჭრო ეკონომიკურ თანამშრომლობას განვიხილავთ. ისეთივე მნიშვნელოვნად, როგორც ჩვენს პოლიტიკურ, კულტურულ და ისტორიულ ურთიერთობებს. თურქული ბიზნეს წრეების მხრიდან საქართველოსი დაინტერესება კიდევ ერთხელ მიუთითებს იმ დობაზე, რომელიც გამოწვეულია საქართველოსში მიმდინარე რეფორმებით და ზოგადად ქვეყანაში არსებული ბიზნეს გარემოთი. უფრო დიდი მოლოდინი მაქვს, ვიდრე აქამდე ყოფილა ორ ქვეყანას შორის ბიზნეს ფორუმები. რაც შეეხება ზოგადად ეფექტს, რა შეიძლება მოყვეს ამა, გაგრძელება იქნება შემდეგში უფრო დეტალური ანალიზი, სექტორების მიხედვით ანალიზი და იმედი გვაქვს, რომ შესაბამის მიზანს მიაღწევს. ჩვენ ვამაყობთ, რომ საქართველოსა და თურქეთს შორის გვაქვს კულტურული ხიდი. მოხარული ვარ, რომ ეს ღონისძიება ტარდება. მონაწილეობას იღებენ მსხვილი ინვესტორები და მცირე საშუალო კომპანიები. ისაუბრებენ თუ დამატებით რისი გაკეთება შეიძლება ენერგო და წარმოების სექტორში. როგორ შეგვიძლია, რომ საქართველო თურქეთის 2 მილიარდ დოლარის ოდენობის ვაჭრობის მოცულობის გამოყენება უფრო მეტის მისაღწევად. ესეთი ფორუმები კონკრეტულ შედეგს გამოიღებს ხოლმე. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითი, როდესაც ჩვენი დიასპორის წარმომადგენლები საქართველოში ახორციელებენ ინვესტიციას. მაგალითად, ბოლო შემთხვევა ესეთი იყო კალმახის ლიფსიტების მოშენების შემთხვევაში. დღეს აქცენტი გაკეთდა სხვა მიმართულებებზე, როგორიც არის თუმანმასპინძლობის ინდუსტრია, წარმოება. თქვენ იცით, რომ თურქეთი ძალიან ძლიერი არის წარმოების მიმართულებით და ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ კიდევ უფრო მეტი ქართველი დიასპორის წარმომადგენელი დაბრუნდეს საქართველოში და აწარმოოს ბიზნესი.